რა ხდება მაშინ, როცა ბოლომდე არც ძალა ყოფნის. ხალხი მხარს არ გიჭერს და ამას ეს ცარიელი ქუჩებიც ადასტურებს. და არც რესურსი. რაც უფრო ცოტა გაქვს ფული, მით უფრო ცოტა ყავს აქტივისტი. რუსთაველზე მუხტსაც ვერ ინარჩუნებ. ვინაიდან ამან არ გაჭრა ხალხი ისევ გამოვიდა დღეს პროტესტის პარლამენტის წინ ტროტუარსაც ვერ ავსებ, არათუ ქუჩას კეტავ. საბოლოოდ 50 აქტივისტი შემოგრჩა და ამ მწირი მარაგით გავალებენ არ გაჩერდე. სამანქანო ნაწილიც უნდათ რომ გადაკეტონ და სავალი გზაც. პროპაგანდაც უნდათ რომ გამოყვებონ, რომ არ იგრძნობოდეს ნათელი მომავლისთვის ბრძოლის მითი. დღესაც გადავკეტო. სულ არ მოვიდეს იმდენი ადამიანი ცერტოთ, ამ ბოლო პერიოდში ძალიან ცოტანი ვკეტავთ ისედაც. ასეთი წარუმატებელი ფონი პროცესის ორგანიზატორებს აიძულებს მთელი სტრატეგია გადარჩენის რეჟიმზე აწყონ. დღის წესრიგი კორექტირდება. მთავარი მიზანი ხდება რუსთაველზე პროცესის შენარჩუნება. საპროტესტო პროცესის ორგანიზატორებისა და დამფინანსებლების ეს ინტერესი აქტივისტების გზავნილებში ღიად ჩნდება. ერთადერთი რაც ვიცი, რუსთაველი უნდა გადაიკეტოს, 5 კაციც რო კეტავდეს გზას, ჩვენ ამის უფლება გვაქვს. ჩვენ აი ეს მონაკვეთი 300 მეტრიანი მონაკვეთი მაინც შევინარჩუნოთ, თავისუფალ ხალხს შევუნარჩუნოთ. მთავარი ფოკუსი უკვე მხოლოდ ამ 300 მეტრიანი მონაკვეთის შენარჩუნებაზე კეთდება. მთავარი ამოცანა კი გზის გადაკეტვა ხდება. რუსთაველი უნდა გადაიკეტოს ყოველ დღე. ხალხს სანახაობასაც პირდებიან. მარში იქნება უფრო პერიოდულობით და რაღაცა თავისი ესეთი ქორეოგრაფიით და დრამატურგიით, რაც მაგალითად აი ბოლო შემთხვევაში გქონდა. დრამატურგიასაც. ოღონდ ქუჩაში გამოვიდნენ, რომ ეს ჩამოშლილი და ჩაფლავებული პროტესტი ისევ გააცოცხლოთ. მაგრამ მალევე გამოჩნდება, რომ არც ძალა აქვთ და არც რაოდენობა ჰყავთ. ხელოვნური პროტესტიც კი ჩამქრალია, მაგრამ რამდენიმე პროპაგანდისტული არხი და აქტივისტი საპროტესტო ნარატივს მაინც აგრძელებს. ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას ერთი მთავარი პრინციპით. ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, ვაგრძელებთ პოლიტიკურ ბრძოლას. გაგრძელდება ერთმნიშვნელოვნად პროტესტი ქართველი ხალხის აბსოლუტური უმრავლესობის. საპროტესტო მოძრაობაც არის აღმავალი და უწყვეტი. რუსთაველის გადაკვეთვას, რუსთაველზე მოსვლას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლური დატვირთვა. დავალება მიღებულია, ახალი გეგმა გაწერილი. ახლა უნდა იმოქმედონ. პროტესტის 320 დღეს რუსთაველის გამზირი კვლავ გადაიკეტა. რუსთაველის გამზირი უკვე გადაკეტილია. რუსთაველის გამზირი გადაკეტილია, სულ ცოტა ხნის წინ გადაიკეტა გზის სავალი ნაწილი. რამდენიმე ათეული ადამიანი ყოველდღე ქალაქის პარალიზებას ახდენს. ეს პროტესტი კი არა უკვე რეალითი შოუა, სადაც ყველაფერი მხოლოდ კამერებისთვის და პროპაგანდისტვის კეთდება. ჩიტებს ფრენა არავიწყდება. ჩიტებს ფრენა არავიწყდება. სრულ უმცირესობაში არიან. ტროტუარზეც კანტი კუნტად დგანან. საკუთარ თავს პროევროპელებს ეძახიან. ევროპის ქვეყნებში გზის გადაკეტვა მცირე ჯგუფის მიერ აღიქმება არა როგორც გამოხატვის თავისუფლება, არამედ როგორც საზოგადოებრივი სივრცის ბოროტად გამოყენება. მაგალითად გერმანიაში, ავსტრიაში, შვეიცარიაში, ნიდერლანდებში თუ გზას ცოტა ადამიანი ხელოვნურად კეტავს, სასჯელად პატიმრობაა გათვალისწინებული. ასეთივე სადამსჯელო ღონისძიებებს მიმართავენ საფრანგეთშიც და იტალიაშიც. პოლონეთშიც და ბრიტანეთშიც. იტალიაში მაგალითად ბოლო ცვლილებების შემდეგ გზის ხელოვნურად გადაკეტვა იჯება 2 წლამდე პატიმრობით. საფრანგეთში პოლიციას უფლება აქვს დაუყოვნებლივ დაშალოს მონაწილეები. განმეორებითი შემთხვევა იჯება 2 წლამდე პატიმრობით. ბრიტანეთში ბოლო ცვლილებების შემდეგ დაწესდა მკაცრი სანქციები. 1 წლამდე პატიმრობა. განსაკუთრებით მაშინ, როცა ბლოკირება მიზანმიმართულია და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის პარალიზებას იწვევს. საქართველოშიც ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება გამოხატოს საკუთარი აზრი, გამოვიდეს ქუჩაში, გააპროტესტოს მისთვის მიუღებელი საკითხი, დაიცვას თავისი პოზიცია. თუმცა თავისუფლება ყოველთვის მოითხოვს ზომიერებასა და პასუხისმგებლობას. პროტესტი უნდა იყოს ადეკვატური და პროპორციული. ის უნდა მოიცავდეს მხოლოდ იმ სივრცეს, რომელიც მის მონაწილეებს რეალურად სჭირდებათ. თუ პროტესტში მხოლოდ რამდენიმე ათეული ადამიანი მონაწილეობს, ქუჩის სრული პარალიზება ვერ იქნება გამართლებული. იმიტომ რომ ქუჩა ყველას ეკუთვნის, როგორც მათ, ვინც რამეს აპროტესტებს, ასევე მათ, ვინც მუშაობს ან უბრალოდ გადაადგილდება. საქართველოში გზის ხელოვნურად
გადაკეტვა სასჯელის ფორმად მხოლოდ ფულად ჯარიმას ითვალისწინებდა. თუმცა ის, ვინც ხელოვნური კრიზისის შენარჩუნებას აფინანსებს, ჯარიმებსაც იხდის, იქმნება სპეციალური ფონდები. ცენტრალური გზის ხელოვნურად გადაკეტვა და ქალაქის პარალიზება ისევ გრძელდება. და მაშინ ექსტრემიზმის შესაჩერებლად საქართველოს ევროპული პრინციპით სანქციების გამკაცრების გზით მიდის და ახალი რეგულაციები შემოაქვს. ახალი ცვლილებების თანახმად, განზრახ გზის ბლოკირება ან პოლიციის მოთხოვნის დაუმორჩილებლობა ისჯება ადმინისტრაციული პატიმრობით 5-დან 15 დღემდე. განმეორების შემთხვევაში, ან ორგანიზებული მოქმედებების შემთხვევაში, ცვლილებები ითვალისწინებს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას 1 წლამდე პატიმრობით. ეს მოდელი ფაქტობრივად იმეორებს ევროპის პრაქტიკას, რადგანაც ის არც პროტესტს კრძალავს და არც გამოხატვის თავისუფლებას. კანონი ძალაში 17 ოქტომბერს შევიდა. კანონის ამოქმედების შემდეგ პოლიციას რუსთაველზე გზა ისევ გადაკეტილი დახვდება. შუა გზაზე სულ რამდენიმე აქტივისტი დგას. მიმდებარე ქუჩებზე საცობებია. საპატრულო პოლიცია მათ ახალი რეგულაციების ამოქმედებას ახსენებს და ტროტუარზე გადასვლას თხოვს. ეს გაფრთხილება გაკეთდა სწორედ იმის ხაზგასმით, რომ კანონით დადგენილი წესის დარღვევა აღარაა ჯარიმით დასჯადი და რომ სამართალდამცველ ორგანოებს უფლება აქვთ დაკავება გამოიყენონ. რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში, თუ მონაწილეები პოლიციის მოთხოვნას არ დაემორჩილებიან, ან გზის გახსნას შეგნებულად შეაფერხებენ. პროტესტის მონაწილეები მაშინვე ტროტუარზე გადადიან და მაშინვე აქციების ზედამხედველები პანიკაში ვარდებიან. უნდა ჩავენაცვლოთ ერთმანეთს და დავეხმაროთ და ვიდგეთ მუდმივად პროტესტზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყოფილი ომბუდსმენი ნინო ლომჯარია სოციალურ ქსელებში პოსტებს აქვეყნებს. რუსთაველზე ვართ საჭირო. მისი გზავნილი მარტივია. ახალი რეგულაციები გზის გადაკეტვას მხოლოდ მასობრივი შეკრების შემთხვევაში მიიჩნევს ლეგიტიმურად. ამიტომაც საჭიროა კრიტიკული მასა, რომ პროტესტმა იურიდიული საფუძველი შეიძინოს. ყოფილი ომბუდსმენი კანონის კრიტიკას იწყებს. ამბობს, თითქოს გამოხატვის თავისუფლება იზღუდება. ორდღიანი განხილვის შემდეგ ქართული ოცნების პარლამენტმა მიიღო კანონი, რომლითაც სისხლის სამართლის დანაშაული ხდება დაუმორჩილებლობა იმ მოთხოვნის, რაცაც პოლიცია მოგთხოვს აქციაზე. თუ აქამდე ეს ყოველთვის იყო ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა, ეხლა უკვე გახდა დანაშაული, ანუ პოლიცია რასაც მიგითითებს, თუ არ დაემორჩილე, შეიძლება გაგიჭირონ სისხლის სამართლის წესით. თავადაც იქ დგას პარლამენტის წინ, ოღონდ ტროტუარზე. სხვებს ეძებს, მოხალისეებს, ვინც კანონს დაარღვევს და საპატიმროში წავა. მერე ამაზე ხმაური რომ ატეხოს, პროპაგანდისტებმა თემა გააცოცხლონ, პოლიტიკოსებს ახალი ნარატივი გაუჩნდეთ. მოხალისეებს საკუთარ აქტივშიც ვერ პოულობს. ეს ინციდენტი კიდევ ერთხელ ძალიან ცხადად ადასტურებს. გზის გადაკეტვაც ხელოვნურია, პროტესტიც არაბუნებრივი და მისი შენახვაც ნაძალადები. და ამ მათთვის კრიტიკულ მომენტში აქტივისტების როლი პროპაგანდისტებს უწევთ. ამ სიცარიელეში და უიმედობაში უკვე მათ უნდა შექმნან ბრძოლის შთაბეჭდილება. უკვე ისინი უნდა იქცნენ ფსევდომსხვერპლის სიმბოლოდ და აქ უკვე ყველაფერი წინასწარ გათვლილი და დაგეგმილია. და მხოლოდ ერთ რამეს ემსახურება. საზოგადოებაში ემოციების აწევას, დასავლურ მედიაში კი თემის გაცოცხლებას. სწორედ ეს არის ვახოს სანაიას დაკავების კონტექსტი. არადა ამ სვლით ისინი სასოწარკვეთას უფრო აჩვენებენ, ვიდრე ოპტიმიზმს. გასაგები ხდება, ყველა პოლიტიკური და ორგანიზაციული რესურსი ამოწურულია. ახალი სიმბოლო სჭირდებათ. ფორმულა მის დაკავებას განიხილავს როგორც ჟურნალისტის და მთლიანად დამოუკიდებელი მედიის შევიწროებას რეჟიმის მხრიდან. ვახოს სანაია მთავარი საინფორმაციო გამოშვების ასევე კვირის ფორმულას წამყვანია და ის ახლა ეთერისთვის უნდა ემზადებოდეს. ჩვენ მის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას მოვითხოვთ და მოვუწოდებთ საერთაშორისო საზოგადოებას მხარდაჭერისკენ. არადა ვახოს სანაია სტუდიაში არ დაუკავებიათ. არც ჟურნალისტური საქმიანობის შესრულების დროს აუყვანიათ. ის აიყვანეს მაშინ, როცა როგორც აქტივისტმა გზა გადაკეტა. მერე იყო პუბლიკის ჟურნალისტი, ფორმულას ჟურნალისტი, ექიმი, მსახიობი, რეჟისორი, სამი შვილის დედა, ყოფილი წამყვანი. გვარებს შეგნებულად არ ვასახელებთ. თავად პროპაგანდას აკეთებენ და მახვილს მათ პროფესიაზე, სტატუსზე, ოჯახურ მდგომარეობაზე. ისე თითქოს კანონი ყველა პროფესიას არ ეხება.
სერვაცლის მხატვარმა საპროტესტო პერფორმანსი პირდაპირ საპატრულო პოლიციის მანქანაზე მოაწყო. ქალი, რომელიც პოლიციელებს ეხვეწება, არ შეუწყონ ხელი რუსული დიქტატურის დამყარებას ლიკა ბასილაია შავგულიძეა, საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის წევრი. იქიმები, ჟურნალისტები, მწერლები, სტუდენტები, პენსიონერები, პოლიცია განსაკუთრებული აგრესიით ქალების მიმართ გამოირჩეოდა. დაასრულეს წევრი სამოქალაქო აქტივისტი ანა ლომიძე, ნიკა პატარაია, დროების ოპერატორი და გარდა ამისა გიორგი სიხარულიძე, პარტია ფედერალისტების წარმომადგენელი, მათაც გზის ხელოვნურად გადაკეტვას ედავებია. თლიანი სურათის დასანახად იმის გასარკვევად თუ რატომ დასჭირდა პერსონალურად სანაიას გზის გადაკეტვა, კონტექსტს უნდა შევხედოთ. ბრძოლის შთაბეჭდილება რომ მოახდინონ, დღეების ათვლას იწყებენ. აქცენტი რაოდენობაზე რომ არ გააკეთონ, ფოკუს პროტესტის უწყვეტობაზე, ასე რომ ვთქვათ, საიუბილეო თარიღებზე აკეთებენ. მე-100 დღე იზეიმეს, მე-200 დღე აღნიშნეს, მე-300 დღე იდღესასწაულეს. ამასობაში ის პარასკევით დგება, როცა მშვიდობიანი დამხობა დაანონსეს. კულმინაციურ წერტილად 4 ოქტომბერი სახელდება. აქტივი რომ არ დაეშალოთ, არ წმუნებენ. ამჯერად ყველაფერი გამოვა. ოღონდ ჩვენს გვერდით დადექით და ამ ერთხელაც გვენდეთო. პროცესს თითქოს დამუხტავენ, მაგრამ კრიტიკული მასა მაინც არ გროვდება. გზის გადაკეტვა ხელოვნურად უწევთ. კანონი გზის უკანონო გადაკეტვაზე რეაგირებს. ჯერ სამართალდამცველებს მხოლოდ ჯარიმების გამოწერის უფლება აქვს. ეს მცირე აქტივით რომ არ დაკარგონ, სპეციალური ფონდები იქმნება. აქტივისტებს ჯარიმები რომ გადაუხადონ, ციხეში დამნაშავე პატიმრები რომ შეინახონ. მაგრამ როცა კანონი ამ ფონდების შავხრელებსაც მიაგნებს და ჯარიმების გადახდა გართულდება, აქტივისტების ნაწილი გზის გადაკეტვაზე უარს იტყვის. ფული ყველას არ ყოფნის, ამიტომაც პარლამენტის წინ რჩება მხოლოდ ის რაოდენობა, რა რაოდენობასაც ფულის საბანი წვდება. არ არის ფული, არ არის სურვილი, იდეა, ღირებულებები. მთელი ფსონი 4 ოქტომბერზე დევს. მანამდე როგორმე რუსთაველის აქცია უნდა შეინახონ. სენტიმენტალური განწყობები რომ გააღვივონ, რუსთაველიდან ვინ ფოტოსესიას აკეთებს, ვინ საუნდტრეკზე აწყობილ ვიდეოს დებს. თუმცა არანაირი ჯადოქრობა არ ხდება. ადგილობრივი არჩევნები ტარდება, დამხობის გეგმა ვარდება. რესურსი კიდევ უფრო მცირდება. აქტივისტები პირდაპირ ეთერში ტირიან. პროპაგანდა ახალ ნარატივს ვერ პოულობს. რებრენდინგისთვის არც რესურსი აქვთ უკვე, არც ძალა და არც კრეატიულობა ყოფნით. ამიტომაც აგრძელებენ იმას, რაც შეუძლიათ, დღეების ათვლას და გზის გადაკეტვას. იმიტომ რომ მთავარი შეკითხვა ის კი არ უნდა იყოს თუ როგორ იგებენ, არამედ ის თუ როგორ აგრძელებენ ისე, თითქოს ჯერ არ წაუგიათ. გზის გადაკეტვამ სწორედ ეს რაკურსი უნდა დაიჭიროს. მაგრამ როგორც ვნახეთ, ევროპულ დემოკრატიაშიც კი გამოხატვის თავისუფლებას თავისი ლიმიტი აქვს. ქუჩა ყველას ეკუთვნის და მისი ხელოვნურად გადაკეტვა დასჯადია. ეს უკვე სხვის თავისუფლებას უშლის ხელს. და ჩვენ ეს ვნახეთ, აგრესიულად განწყობილი 10-ოდე ადამიანი ხან ავტომანქანებს ესხმის თავს, ხან ავტობუსს, ხან ტაქსის მძღოლზე ფიზიკურად მიაქვთ იერიში. ამიტომაც მკაცრდება რეგულაციები. დამატყნული პროპაგანდა მოიშორეთ. ადმინისტრაციული პატიმრობა ახალი ნორმა ხდება. დამას აკერმანის ბირთვის სასიკვდილო დარტყმად შეაფასებს. არავის სურს ციხეში ჩაჯდეს, სწორედ ეს უიმედო ფონი ექნება ვახო სანაიას დაკავებას. გზას სანაია კეტავს, ბოლომდე ბრძოლის სიმბოლო უკვე ის უნდა გახდეს, არა როგორც აქტივისტი, არამედ როგორც ჟურნალისტი. ქართულ ოცნებას წინასწარი მოთავსების იზოლატორიდან ვახო სანაიამ პირდაპირ უთხრა, რომ მას და მის კოლეგებს არაფრის ეშინიათ. თუმცა ეს სტრატეგიაც განწირულია მარცხისთვის. ეს მცდელობა უიმედობას და უკიდურესობას უფრო ასხივებს.